Tbilisis arhitektorta da skulptorta asociatsiis organizebit khandakebis meore studenturi simpoziumi imarteba. Temaze sasaubrot studiashi shemogvirta Tbilisis arhitektorta da skulptorta asociatsiis tamzhdamare Levan Salokhvats. Ivamshidobis sarpaton Levan. Didi madloba mobzanebistvis. Madloba tken. Chuan khshirat saubrot chuens gadatsemashi asociatsiis siakhlebsa da aktivobebze ra chexeba studentur simpoziums rom gavixsen pirl rikshi istoria visaubria pirl simpoziumze ivi chuen gadatsemashi tumtsa rom shevakhsenat chuens maqurebels istoria zogadat studenturi simpoziumis rodidan iqebs satavs da ratom aris is chueni khveqnis realobashi ase autslebeli da mishnalovani ibatana didi madloba moatsvebistvis isegi studenturi simpoziumi pirlvat chatarda sharshan chuen ayam festivalis formatshi festival meore ger tsardeba ukve tsels da sharshan iqo pirlveli festivali shesamamisat pirlveli simpoziumi festivalis formati ori sitqit getqit ikhpa sam etapat pirlveli etapi ari sababsho natsili sadats mozardebi skolis moatsafeebi igeben monatsileobas meore natsili ari studenturi ase vtkvat done sadats tardeba simpoziumi da mesame ukve profesional mokhandaketa gaomphenebi no shekhvedrebi svada sva ღონისძიებები იმართება ამ ფესტივალის განმავლობაში. Რა ხდება ახლა სიმპოზიუმზე? Შარშან ჩატარდა პირველად და ძალიან კარგი შედეგი მივიღეთ, იმიტომ რომ სტუდენტებს უაქვთ ესეთი სურვილი, რომ მოქანდაკეების ერთ-ერთი აქტივობა არის სიმპოზიუმზე მონაწილეობა და მათთვის ეს რაღაც გარკვეულწილად გამოწვევა იყო და ჩავატარეთ ესეთი შედარებით ინოვაციური ფორმატი მასალა იყო შერჩეული სწრაფი რბილი ახალი პოლიურეტანის კაფი და ასე შემდეგ რაღაცები ისე ეფექტი მოახდინა იმდენად რომ კარგი გამოხმაურება ყოვა მათი ეს ნამუშევრები შარშანდელ სიმპოზიუმზე გაკეთებული გადავიდა და დაიდგა მუდმივ ექსპოზიციაში ძველი კინოსტუდიის ეზოში და ამას მოყვა კიდე ერთი ღონისძიება სიმპოზიუმის მონაწილეები წავიდნენ ლევილში და იქ უკვე ლითონში ასევე მოეწყო სიმპოზიუმი და ქართული ქანდაკება იქნა წარმოჩენილი უკვე საფრანგეთის მიწა-წყალზე ქართულ სამამულოში ლევილში ესეთი შედეგი მივიღეთ ძალიან კმაყოფილები ვიყავით პირველ რიგში სტუდენტები რა თქმა უნდა წელს ვიმეორებთ ამ ფორმატს ცოტა სახეცვლილს უკვე რაიგულისმება სახეცვლილებაში გულისმობა შემდეგი რომ ჩვენ გვინდა რაღაცა სამიზნე პრობლემა გქონდეს სიმპოზიუმის დაძლევისას და მთავარი რაც ჩვენ შევამჩნიეთ ეს იყო კომუნიკაცია სხვადასხვა დარგის ხელოვანთა შორის გარკვეული ტიპის პროდუქტის მისაღებად ანუ ქალაქში ქანდაკება რომ დაიდგას ამისთვის მარტო მოქანდაკე არ არის საჭირო რა თქმა უნდა პირველ რიგში არქიტექტორი უნდა იღებდეს მონაწილეობას, უნდა იყოს გააზრებული ეს სივრცით კონტექსტში, ქალაქის ურბანულ კონტექსტში და ასევე ამ ყველაფერს რაღაცა გარკვეული ხელოვნების კუთხით ანალიზი ჭირდება, დამუშავება საზოგადოებისთვის წარდგენა და ფორმატი იყო ესეთი სამი პროფესიის ადამიანი მუშაობდა თითოეულ პროექტზე. მოქანდაკე რა თქმა უნდა პირველ რიგში, არქიტექტორი და ხელოვნებაც ცოდნე. ყველანი სტუდენტები ძალიან ასე ვთქვათ, კარგი იყო ის შედეგი, რომ არა მარტო სამხატვრო აკადემიის, არამედ ტექნიკური უნივერსიტეტის არა მარტო მოქანდაკეები, არამედ კერამიკოსები ჩაერთენ და ხელოვნება ცოდნეები ძალიან საინტერესო წარიმართა მათი ურთიერთობა თავიდან უჭირდათ, იმიტომ რომ მაინც ახალ კრიტიკოსსაც აღიქვამენ ხელოვნება ცოდნეს, მაგრამ ეს ასე არ არის. ხო და ნელ-ნელა მივიღეთ ის შედეგი, რომ გავოფენაზე, რომელიც გუშინ გაიხსნა, არის წარდგენილი 6 ნამუშევარი. ეს ნამუშევრები არის უკვე თავიდან ბოლომდე გააზრებული კონკრეტულ ლოკაციაზე, არის წარდგენილი სპეციალური პლანშეტები, იქ ნახოს შეუძლიათ ნახოს ამ ნამუშევრის მასშტაბი, სხვადასხვა რაკურსიდან დაინახოს ის როგორ იქნება ქალაქის სივრცეში და ძალიან საინტერესო გახდა ეს სამუშაო ფორმატი ამ ახალგაზრდებისთვის. გუშინ სწორედ ამას აღნიშნავდნენ, რომ რამხელა გამოცდილება მივიღეთო ჩვენო ესე თანამშრომლობის ფორმატში. ბატონო, თქვენ ახსენეთ, რომ სამ ეტაპად იყოფა სიმპოზიუმი, ხომ და მასში ჩართულები არიან როგორც პროფესიონალები, სტუდენტები და ასევე ბავშვები. ეს ასაკი მაინტერესებს და როგორია მათი დამოკიდებულება და ასევე როგორ ხდება ჩართვა ამ სიმპოზიუმში მათი, იმიტომ რომ ეს ასაკია, როდესაც თქვა შეიძლება სამხატვრო აკადემიაში არ სწავლობდეს თავისთავად და
შეიძლება სულაც არა მხოლოდ სამხატვრო სკოლაში იყოს დაკავებული, არამედ თავად ბავშვი სახლში ძერწავდეს ამ ყველაფერს და მასაც შეუძლია მიიღება ამ ყველაფერში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი ბატონო, მე დავაზუსტებ, რომ სამი ეტაპი არის ფესტივალის გამყოფი ეტაპები. Simpoziumi, tuiton studenturi simpoziumi, aris meore etapi. Sabavșo, se odcă, honistie bebi, chatarda, gazap hulze, esiko, tidi, gamopena, ese meore ger chatarda, da, am gamopena, ze, ise italian, beruma bavșma, meiro, monacile, oba, da, hlobit, asot, samde, namușevari, bavșo, bisar, modgenili. Samhrat o scolă vidan, zili, tada, magram, nu rat, m-am dat ispavșe, vidram, le-mi sahșit, mușa obenda, da, concret o scolă și arda din mara, zili, ceva, ucart, nu, ar mogit genia, tu ne-ai pavșe, stai mușa, eram de asta interesat, da, halisianie. Rače heba studente, s-nom dau brunde, ti se uba, ton Levan, profesionale, vis, hridan, pe urmă, ti te bași, ildeva, tu ora, ucă, am od stile, vi arian, tu ora, și s-a bamisat, studente, vi rom, profesional, urdone, zili, ar mogit genia, s-ar putea rina mușa, vreau. Radcom unde studente bii, mi studente bii are iandro, profesionalism iti teba cir debat, tu iton gnobe namas usmenen, magram sa interesua isro, mati asa tucat profesiul done, magdeba, triti dreda, talian sa si haruluaro, magalitat șarșan studente marom lebat mi ires monatile obatau simpozom și cel sucă candac ebe bitadges kalak și da, anu mati profesiul done cu etrat ca izar da am activ obe bis harce. Da, e ideu tu ari să le mandel simpozom zer, am esiahle, da sa ca un doc ce smau urebel. Ce va da, ce în gua interese pse hada amaze mușau, trom momoval tveși și ele bat sota Metchanshi, ai am namușeurebis virtualuri modelebi, knest artgenili kalakshi, specialuri QR codebit, nahoeleb, sta interesebul pireb, și e zleba tam codi scanirebit, da inahon im concretul locațiaze virtualuri, candakeba, anu rogorii kneboda, e scandakeba, masala și rogopil, o ganhorțielebuli, da inahon, tavis telefon și în planșe și în rog. Așa am gomul și să zlebeli aris, cu oferi ganhorțiel de sau de hoci, ca să reavură candakeba, e costă arbat genitoare. Atunci, când și să zlebeli, mă am scalpeul, dat virtual acta, scoat zalis cumva cirdeba. Ca aici nu e rogor, țari martemais, cu oferi. Teatru simpozium, როგორი გამოხმაურება აქვს თვითონ შეფასებლების კუთხით, ასე ვთქვათ, ერთი მონაწილეები და მათი დამკიდებულება და მთელ სულს გულს დებენ და შრომას თავისთავად ამ ყველაფერში და მეორეა უკვე დამთვალიერებელი და შეფასებელი და როგორი არის მათი აღქმა და დამკიდებულება და simpoziumის მიმართაც რამდენ დაინტერესება არსებობს. Teatru დაინტერესება არის საკმაოდ დიდი, ჩვენ არ მოველოდით ძალიან ბევრი ახალგაზრდა მოვიდა გუშინ და აი ხაზ გასასმელია ის რომ ახალგაზრდები დაინტერესდნენ არ იყო ესეთი რაღაცა რომ მოვიდა დაუშვათ პროფესიონალი მოქანდაკეები ვინც უკვე იციან გამოცდილება აქვთ და არა ეს იყო ახალგაზრდული ღონისძიება ბევრი ახალგაზრდა მოვიდა და მათთვის სიახლეს დაეწაფნენ და გაეცნენ დიდი ხალისით და მონდომებით და დიდხანს დაარჩნენ მერე ერთმანეთს უზიარებდნენ თავის ემოციებს, რაღაც ფიქრებს. Მე მგონი რომ ეს ის ფორმატია რომელიც უნდა იყოს დამკვიდრებული. Ბატონ ლევან, ბუნებრივია არ იქნება შემთხვევით და არ არის შემთხვევით სიმპოზიუმში რომ მონაწილეობენ ბავშვები, რაზეც უკვე ვისაუბრეთ. Ეს არის ალბათ გათვლა იმის რომ სამომავლოდ ჩვენს ქვეყანას ყავდეს ბევრი წარმატებული სკულპტორი და მოქანდაკე. Ხატვარი შემოქმედი ზოგადად. Რამდენად მნიშვნელოვანია ბავშვების ჩართულობა სიმპოზიუმში აი ამის კითხვაში. ციტრაშია საქმე, ბავშვების ჩართვა იმდენად მნიშვნელოვანია, რამდენადაც აი სურვილი ის ნიჭის დაბადება, რომელიც მათ ასე ვთქვათ, ცნობიერებაში ხდება რაღაც გამოწვევაა ხო მათთვის ამ დარგში მუშაობა და ბავშვობიდანვე ჭირდება ამას ხელშეწყობა, რომ მისი ასე ვთქვათ პროფესიული იქნება ეს თუ მხატვრული უნარები ბავშვობიდანვე იქნება სტიმულირებული და ასე ვთქვათ კულტივირებული და ხვეწილი. Რომ მე არ დაშჭირდეს რაღაცა ძიება. Ну ჩვენი ძირითადი მაინც მიზანი არის ის, აი მომავალს რაღაცნაირად დავანახოთ ახალგაზრდებს მომავალი, იმიტომ რომ დიდი ცვლილებებია, ტექნოლოგიური ცვლილებებია, ეკონომიკური ცვლილებებია და ხელოვნებაზე ეს გარკვეულწილად აისახება და ისინი რაღაცნაირად მზადრო იყვნენ აი ამ ცვლილებების განხორციელების, იმიტომ რომ მათზე იქნება აი მომავალი, ასე ვთქვათ, დარგის შექმნა და
როდის და სად შეიძლება დაესროს ადამიანის სტუდენტურ სიმპოზიუმს? Და როდემდე გაგრძელდება? კი ბატონო, ამ სტუდენტური სიმპოზიუმის ნამუშევრების გამოფენა გუშინ გაიხსნა კულტურის ცენტრ მუზაში, მერა ბერძენიშვილის კულტურის ცენტრ მუზაში. გაგრძელდება 5 დღე და აი ამ 5 დღის შემდეგ გაიხსნება უკვე მესამე ეტაპის პროფესიონალ მოქანდაკეთა გამოფენა, რომელიც ასევე ყოველწლიურად ტარდება ჩვენი ასოციაციის მიერ და არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, ასე ვთქვათ, ერთგვარი საანგარიშო ღონისძიება 2024 წლის ქართული ქანდაკების ასე ვთქვათ, პროდუქცია იქნება გამოფენილი ნამუშევრები, რომლებიც შეიქმნა ამ წელს. Წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმარი და დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა. თბილისის არქიტექტორთა და სკულპტორთა ასოციაციის თავმჯდომარე ლევან სალუქოძე იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი.